კეთილი იყოს თქვენი მობრძანება გურიაში. ჩვენ ვიმყოფებით ჩოხატაურის რაიონის სოფელ ხიდისთავში, ნოდარ დუმბაძის სახლ-მუზეუმში. ჩვენი გურულები ცნობილია თავისი სიმღერით, თავისი ფოლკლორით. მრავალფეროვანია გურული სიმღერა და საკმაოდ საინტერესო მოსასმენი და კლიმატური სასწავლებლად ბევრი უცხოელები ჩამოდიან. გურულები განსაკუთრებით სტუმრადმოყვარე ხალხი ვართ. ცეცხლთან სულიდო კეცი და კელამიდე, იმიტომ რომ არ იცოდნენ რა დროს მოვიდოდა სტუმარი და როცა მოვიდოდნენ ეს კეცი და კელამი და ცხელი უნდა ყოფილიყო, რომ უცებ დაეკრათ ხაჭაპური, ღვეზელი, მჭადი, ყველაფერი კეცზე მზადდებოდა და სულ მზად იყო გურული ადამიანი სტუმრის გამასპინძლებისთვის. რამდენი ოჯახის წევრიცა, იმდენი ღვეზელი ცხობა. გავერი განთქმული გურული ჯიში. გეგონება სხვა სამყაროდან მოტანილი ეს ღვინო და უგინდა კარგი იყოს 5 წლის დაძველების შემდეგ უნდა დალიო, აი გულები ჩქარია და 5 წელი რას მოვსდიან რა. შარშან ვიმყოფებით წისქვილის ფესტივალზე, მოვისმინეთ ბევრი საინტერესო სიმღერები, ძალიან კარგი მაყურებლით, კარგი აუდიტორიით და ჩვენთვის იყო საკმაოდ საინტერესო. გელოდებით ქართული ღვინისა და კუთხეების ფესტივალზე ქალაქ თბილისში მეიდანზე, რომელიც გაიმართება 31 მაისსა და 1 ივნისს.